თორაძის საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალი იწყება. 30 მაისიდან 9 დღის განმავლობაში თბილისი მასშტაბურ კულტურულ ღონისძიებას უმასპინძლებს. ფესტივალი, რომელიც ქართველი პიანისტისა და პედაგოგის ალექსანდრე თორაძისა და მისი მამის, კომპოზიტორის დავით ხსოვნას მიეძღვნება, დღეს დაფუძნდა და ყოველწლიური იქნება. ღონისძიების ფარგლებში თბილის არაერთი ცნობილი მუსიკოსი ეწევა, კონცერტები კი რამდენიმე ლოკაციაზე ჩატარდება. პარალელურად დაგეგმილია მასტერკლასებიც. თათია კუჭუხიძე გვეტყვის, როგორი იქნება ფესტივალის პროგრამა. ამ ხელმოწერით უკვე ოფიციალურად დადასტურდა იდეა, რომელიც არც თუ ისე დიდი ხნის წინ, გასული წლის მაისში, ლექსო თორაძის დაკრძალვის დღეს დაიბადა. დღეს უკვე დაფუძნდა თორაძის საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალი, რომელზეც ზრუნვისა და თანამშრომლობის პასუხისმგებლობა კულტურის სამინისტრომ ფონდ ქართულ გალობასთან და თორაძის ფონდთან ერთად აიღო. ფესტივალი მამაშვილი თორაძეების, ლეგენდარული კომპოზიტორისა და პიანისტის სახელს ატარებს. ეს სამხრივი დოკუმენტი უკვე არის საფუძველი იმისა, რომ წელს მაღალი ხარისხის ფესტივალი გაიმართოს მაისის ბოლოდან ივნისის შუარიცხვებამდე, რომელიც მოიცავს არამხოლოდ საკონცერტო წარმოდგენებს, არამედ სტუდენტებისთვის მასტერკლასებს. განსაკუთრებული პასუხისმგებლობა და გამოწვევა არის ფონდისთვის თანადამფუძნებლად ყოფნა ამ არაჩვეულებრივი ფესტივალის, იმიტომ რომ ჩვენ ნაწილობრივ ფოლკლორიდან გამოვედით და შევეხეთ კლასიკურ მუსიკას, პროფესიულ მუსიკას. He was introducing to us. მუსიკალური ზეიმი სიმბოლურად ლექსო თორაძის 71 დაბადების დღეზე 30 მაისს გაიხსნება. პირველი საფესტივალო დღე ევგენი მიქელაძის სახელობის სახელმწიფო სიმფონიურ ორკესტრს და მაესტრო ვახტანგ მაჭავარიანს დაეთმობა. სოლისტი კი მსოფლიოში ცნობილი პიანისტი ვლადიმირ ფელცმანი იქნება. ეს უდაოდ დიდი კულტურული მოვლენა, იმდენად რამდენადაც საოცარი მუსიკოსები ჩამოდიან და მოგვასმენენ თავიანთ ბრწყინვალე ხელოვნებას. ფესტივალის საკონცერტო პროგრამაში სამი ქართული სიმფონიური ორკესტრი მიიღებს მონაწილეობას: გია ყანჩელის სახელობის თბილისის ახალგაზრდული ორკესტრი, ევგენი მიქელაძის სახელობის საქართველოს სახელმწიფო სიმფონიური ორკესტრი და თბილისის სიმფონიური ორკესტრი. ცხრა საფესტივალო დღის განმავლობაში თბილისში ისეთი ცნობილი მუსიკოსები ჩამოვლენ, როგორებიც არიან სერგეი ბაბაიანი, კრისტიან ბლეკშოუ, მაქსიმ ვენგეროვი და რუსტემ საიტკულოვი. კონცერტები რამდენიმე ლოკაციაზე გაიმართება, ორ საღამოს კი ჯანსუღ კახიძის მუსიკალურ კულტურული ცენტრი უმასპინძლებს. 6 ივნისს იქნება თბილისის სიმფონიური ორკესტრის კონცერტი ჩემი დირიჟორობით. არაჩვეულებრივი ინგლისელი პიანისტი კრისტიან ბლეკშოუ იქნება ჩვენი სოლისტი. ხოლო 7 ივნისს, ეს პლენარ ფესტივალის დახურვა არის, მსოფლიოს სახელგანთქმული მევიოლინე მაქსიმ ვენგეროვი მიცემს სოლო კონცერტს. და კიდე არაერთი კონცერტი არის დაგეგმილი. თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიაში, ოპერისა და ბალეტის თეატრში, ფოლკლორის ცენტრსა და სასტუმრო რუმში დაგეგმილია წარმატებული და ცნობილი მუსიკოსების მასტერკლასები. მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული სტუმრები საკუთარ გამოცდილებას, ახალგაზრდა თაობას გაუზიარებენ. ჩვენ ვეყოლება ეს მასტერკლასები ლეგენდარული პედაგოგი მატირაე კალიო, რომელმაც ძალიან დიდი სურვილი და ენთუზიაზმი გამოთქვა, რომ მონაწილეობა მიიღო ამგვარად ჩვენს ფესტივალში და მასტერკლასები ჩაატარებინა. ასევე ალაბამის უნივერსიტეტიდან ჩემი ორი კოლეგა ჩაატარებენ მასტერკლასებს ჩელოსა და კონტრაბასის მიმართულებით. ვახტანგ კოდანაშვილი, ჩემი ძალიან ახლო მეგობარი და ბატონ ლექსოს სტუდენტი, ასევე ჩაატარებს მასტერკლასს, მეც თქვენი მონამორჩილი. ფესტივალო პროგრამა კლასიკური მუსიკის კონცერტებთან ერთად ფოლკლორული მუსიკის საღამოებსაც მოიცავს. მსმენელის წინაშე წარსდგებიან ანსამბლი ბასიანი, სამების ტაძრის გუნდი, თბილისის ქალთა გუნდი და ჯორჯიან სიქსი. გაიმართება პროკოფიევის სონატების მარათონი ალექსანდრე თორაძის მოსწავლეების შესრულებით.
მომდევნო წლიდან ორგანიზატორების საფესტივალო პროგრამაში მეტი ჟანრობრივი მრავალფეროვნების შეტანას გეგმავენ. წელს კი საპრეზენტაციო ფესტივალი ჯანსუღ კახიძის მუსიკალურ ცენტრში გამართული მაქსიმ ვენგეროვის სოლო კონცერტით დაიხურება. კონცერტი კომპოზიტორ დავით თორაძის ხსოვნას მიეძღვნება. ფესტივალი ყოველწლიურად გაიმართება.